31 კინომცოდნის არჩევანი და ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმი. დღეს პარლამენტის ეროვნულ ბიბლიოთეკაში კომპანია თბილისი ინტერმედიას მიერ გამოცემული წიგნის ყველა დროის საუკეთესო ქართული ფილმის პრეზენტაცია შედგა. წიგნი ქართულ და ინგლისურ ენებზეა, სადაც თითოეული ფილმის მოკლე ისტორიაა აღწერილი. ლუმიერების კინემატოგრაფს ქართველი მაყურებელი ჯერ კიდევ 1896 წელს გაეცნო. პირველი ქართული სრულმეტრაჟიანი ფილმი კი ვასილ ამაშუკელმა ზუსტად 100 წლის წინ გადაიღო. მას შემდეგ დაიწყო ქართული ფილმის ისტორია. საქართველოს ფილმებზე საუბრობს სხვა მთელი მსოფლიო და მათ აღიარეს ეს შედევრები და სამწუხაროდ ჩვენ საზოგადოებას არ აქვს ინფორმაცია და დიდი ნაწილი ამ ფილმების არ აქვს ნანახი. კომპანია თბილისი ინტერმედიამ 31 კინომცოდნეს გამოკითხვის საფუძველზე პირველად ქართული კინოს ისტორიაში გამოსცა წიგნი, სადაც ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმია თავმოყრილი. წიგნში შესული სტატიები და ფოტოსურათები სრულყოფილად ასახავს ფილმის ბიოგრაფიას და სრულ ინფორმაციას იძლევა გადამღები ჯგუფის შესახებ. ამ წიგნში შესულია ფილმები, რომლებიც ამ წუთში ისწავლება ამერიკის კინოაკადემიაში, საოპერატორო და სარეჟისორო ხელოვნება ასევე. نيكولا შენგელაიას ელისო ყველა დროის 12 საუკეთესო ქართული ფილმის სათავეში მოექცა. მეორე ადგილი კინომცოდნეთა შეფასებით რეჟისორ ოთარიო სელიანის იყო შაშვი მგალობელ სერგო. სიაში მესამე ადგილს მიხეილ კალატოზიშვილის ჯიმ შვანთე იკავებს. შემდეგ მოდის კოტე მიქაბერიძის ჩემი ბებია. ქართული კინო თუ გინდა აღორძინდეს, ყველანაირი ლაპარაკი ამის შესახებ, როგორც ანალიტიკური, ისე ძველის გახსენება, ისე ახალზე ახლის ანალიზი და ასე შემდეგ. სხვანაირად ჩვენ ვერ გავარკვევთ, რა გზით უნდა იაროს ქართულმა კინომ. საუკეთესო ქართულ ფილმთა ნუსხაში მერაბ კოკოჩაშვილის დიდი მწვანე ველიც მოხდა. აღიარება ერგო ელდარ შენგელაიას არაჩვეულებრივ გამოფენასაც. მიხარია რომ პირველ ადგილზე არის მამაჩემის ფილმი ელისო. ეს ყველაზე მნიშვნელოვანია ჩემთვის. ერთხელ მაუნდა ალუდას. ერთხელ მოbrunva თავის. ბედრება გიორგობის და ქორწილი დაკარგული სამოთხე ფიროსმანი ცისფერი მთები. ეს არის მოკლე ნუსხა იმ ქართული ფილმებისა, რომელიც მსოფლიო შედევრებად ითვლება და რომელიც ალბათ ყველა ქართველს უნდა ჰქონდეს ნანახი. მაგისანა. ნარი, პატიოსანი, თერაპევტი, ოჯახი შვილი. ჩვენს ქალაქში დიმიტრია გელოვანი.